პავლე მოციქულისა წიგნი რომაელთა მიმართ, თავი მეათე. ძმანო, ნება იგულისა ჩემისაი და ვედრებაი ჩემი ღმრთისა მიმართ ისრაელისათვის არ საცხოვრებლად. ვეწამები მათ, რამე თუ შური საღმრთო იაქუს, არამედ არა მეცნიერებით. რამე თუ უმეც არ იყვნეს იგინი სიმართლისა მისგან ღმრთისა და თვისამა სიმართლესა ეძიებდეს დამტკიცება და სიმართლესა ღმრთისასა არა დაემორჩილნეს. რამე თუ დასასრულის ჯულისა ი ქრისტე არს მაცხოვრად ყოვლისა მორწმუნისა. რამე თუ მოსე დასწერს სიმართლესა მას ჯულისაგანსა, ვითარმედ რომელმან ქმნეს, იგი კაცმან სხონდეს მაშინა. ხოლო სარწმუნოებისაგან სიმართლე ესრეთ იტყვის, ნუ იტყვი გულსა შენსა ვინ აღვიდეს ზეცად, ესე იგი არს ქრისტესი გარდა მოყვანებაი. ანუ ვინ შთავიდეს უფსკრულად, ესე იგი არს ქრისტესი მკვდრეთით აღმოყვანებაი. არამედ რასა იტყვის, მახლობელ შენ და არ სიტყვა იგე პირსა შენსა და გულსა შენსა, ესე იგი არ სიტყვა ის სარწმუნოებისა, რომელსა ვქადაგებთ. ვითარმედ აღთუიარო პირითა შენითა უფალი იესო და გწმენეს გულითა შენითა, რამე თუ ღმერთმან აღადგინა იგი მკვდრეთით, სხონდე. რამე თუ გულის გწამს სიმართლედ, ხოლო პირითა აღიარებს საცხოვრებელად. რამე თუ იტყვის წიგნი, ყოველსა რომელსაც სმენეს მისსა მიმართ, არასად არ სხვენეს. რამე თუ არა არს განწვალება ჰურიისა და წარმართისა, რამე თუ თავადი არს უფალი ყოველთაი, რომელნი განამდიდრებს ყოველთა, რომელნი ხადიან მას. რამე თუ ყოველმან რომელმან თხადო სახელსა უფლისასა სხონდეს. ვითარ უკვე ხადონ რომელსა მიმართ არ არწმენა, ანუ ვითარმე რწმენეს რომლისაი არა ისმინეს, ანუ ვითარმე ისმინონ თვინიერ ქადაგებისა, ანუ ვითარმე ქადაგებდნენ არა თუ წარივლინენ, ვითარცა წერილ არს, ვითარ შვენიერ არიან ფერხნი მახარებელთა მათ მშვიდობისათანი, რომელნი ახარებენ კეთილსა. არამედ არა ყოველთა ისმინეს სახარებისა იმის, რამე თუ ესაია იტყვის, უფალო ვის მერწმენა სასმენელი ჩვენი. აწ უკვე საწმნოებაი სამე, სმენისაგან არს, ხოლო სმენაი სიტყვითა ღმრთისაითა. არამედ თქვა, ნუ უკვე არა ესმაა, არამედ იტყვის, ვითარმედ ყოველსა ქვეყანასა განხდა ღმამათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი მათნი. არამედ ვიტყვი, ნუ უკვე ისრაელმან არაცნაა. პირველად მოსე ეტყვის, მე გაშურო თქვენ არანათესავსა მაზედა და ნათესავითა მით უგულისხმოითა განგარისხნე თქვენ, ხოლო ესაია იკადრებს და იტყვის, ვპოვე მათ, რომელნი მე არა მეძიებდეს და განვეცხადე მათ, რომელნი მე არა მიკითხვიდეს, ხოლო ისრაელისა მიმართ იტყვის, დღესა ყოველსა განვიყვნენ ხელნი ჩემნიერისა მიმართ ურჩისა და მაცილობელისა.